ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე ხვალიდან თბილისი-ბათუმის მიმართულებით ფლაი-ჯორჯია იფრენს რეისები ორივე მიმართულებით 90 ევრო ეღირება. მალე კი მარშრუტს მინსკის, ამსტერდამისა და კიევის მიმართულებებიც დაემატება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანიის პრეზენტაცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. ღონისძიებას ეკონომიკის მინისტრიც დაესწრო. ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება დავინახოთ ახალი ავიაკომპანიის, ქართული ავიაკომპანიის პირველი დღე, პირველი თვითფრინავი, რომელიც შეასრულებს არა მარტო შიდა, ასევე საერთაშორისო ფრენებს. ეს რეფორმა, რომელიც გატარდა საერთო ტრანსპორტში, ავიაციაში, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი რეფორმა იყო, ძალიან რთული. ამ რეფორმის მთავარი მიზანი რა იყო, რომ სწორედ ქართული დროშა, ესე ქართული რეგისტრი, ესე თქვა, გამხდარიყო ძალიან პოპულარული მსოფლიოში. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ დღეს გაიხსნა ეს კომპანია.